მოგესალმებით ძვირფასო ტელემაყურებლებო. კაცების დრო ისევ ტრადიციულად ეთერშია. შესაბამისად, მინდა გახაროთ ერთი ძალიან საინტერესო ამბავი. ბატონი ბასა ჯანიკაშვილი წარმოგიდგინოთ. იგი არის ცნობილი ჩემო ბატონო დრამატურგი და მწერალი, მაგრამ ამ კონკრეტულ შემთხვევაში ბედნიერი ვარ, რომ იგი წარმოგიდგინოთ, როგორც კაცების დროის ერთ-ერთი მესვეური და წამყვანი. დიდი მადლობა წარდგენისთვის, მიესალმებით მაყურებელს, მოგესალმებით თქვენს და ბედნიერი ვარ, რომ აღმოჩნდი წამყვანის როლში ამ გადაცემის. იმედია ესტაფეტას, რომელიც გადმომცა ბატონ მარატიმ, ღირსეულად, ასე ვთქვათ, ვატარებ და ფინიშამდეც. ცხადია, მით უფრო რომ ცნობილია, რომ იმედი ბოლოს კვდება. საერთოდ კვდება თუ არა იმედი, ესეც შეიძლება იყოს რაღაც თემის განხილვა. მაგრამ რო არ გამოგვივიდეს სხვა არხის რეკლამა, ამიტომ მოკვეცოთ ეს თემა და პირდაპირ საქმეს. პირდაპირ გადავიდეთ საზოგადოებრივი მაუწყებლის ქებაზე. ჩვენ დღეს, რადგან პირველი ეთერი, რატომ ესე მოხდა, რომ საუბრობთ ორ ძალიან საინტერესო თემაზე. ერთი თემა არის, როგორც ესე ვთქვათ, ოფიციალურად ჩვენაც დავარქვით სამუშაო სახელი, სილამაზის სტანდარტი. Ну, ჩვენგან გამომდინარე ალბათ. Ну, პროდიუსერმა შეხედა ბატონოთარს, ეს თემაც გაჩნდა. Да, ანუ სილამაზე და სტანდარტი. სილამაზე და სტანდარტი იყოს პირველი გადაცემა ჩემ და ამას ჯერ მე გავატარებ, ესე ვთქვათ. ბატონ დავით ანდრიაძე ყავს სტუმრად ამ თემასთან დაკავშირებით. ბატონ დავითი გახლავთ არტ კრიტიკოსი და ფილოსოფოსი. ბატონ დავითი, მადლობა ბატონო მოგზანებისთვის. გარდა იმისა, რომ ბატონ დავითი ლექციებს კითხულობს და დღეს მთელი დღე ლექციები ჰქონდა, როგორც ვიცი, და ახალგაზრდებს უყვება ძალიან საინტერესო ამბებს, ჩვენ გვინდოდა მისგან გავიგოთ, რას ნიშნავს სილამაზის სტანდარტი და სხვადასხვა ვისაუბრეთ არა მარტო სილამაზის სტანდარტზე, როგორც ასე ვთქვათ, კლასიკური გაგები წარმოგვიდგენია ხშირად, რომ აუცილებლად მანდილოსნის ზომებზეა საუბარი, არა ბატონებო და ქალბატონებო. ჩვენ გვინდა ვისაუბროთ სილამაზეზე, დაწყებული გამოქვაბულიდან, როდესაც პირველად აღიქვა ადამიანმა სილამაზე, დამთავრებული დღევანდელ დღემდე, როდესაც ინტერნეტში შეხვდებით ლამასაც და ნაკლებ ლამასაც. ჩემი პირველი კითხვა ასეთი იქნება: საერთოდ ვინ აყალიბებს სილამაზის სტანდარტებს? საერთოდ ყალიბდება სილამაზის სტანდარტები? არის რაღაც ჯგუფი ან რაღაცა ორგანიზაცია, რომელსაც ან მოძრაობა? ხო, საინტერესო კითხვაა. ეგეც სტანდარტული ის არის, დაწყება არის. ახლა მე როგორ დავიწყე, საინტერესო კითხვა რაღაც. ხო, იმიტომ რომ არსებობს ხელოვნების სოციოლოგიაში ეგეთი ცნება: შეფასების ინსტიტუციონალური, ესთეტიკური, არტკრიტიკული შეფასების ინსტიტუციური ჯგუფი. რადგან ჩემ ძირთად ხელობა მაინც არ კრიტიკას ხეშოთ, წერანებას ამახსენ ლექციები ჭირს დღესავით მძურს უნდა თქვა და როდეს გამომაგდებენ ყველა რაღაც. სხვადასხვა თავის სტუდენტს არ ეძებოდეს თქვენი ლექცია? სტუდენტებს არა, სტუდენტებს არ ხეობარ, მაგრამ ეს დიდი არის. და ამიტომ, როცა ჩვენ ლაბარაკობთ სილამაზეზე და სტანდარტზე, თითქოს ეს არის ეგეთი შეუთავსებელი ცნებები, იმიტომ რომ სილამაზე ჩვენ ვობთ რომ ინდივიდუალურია, ყველა თავისებური დაახოს არა და საბოლოო ჯერ სილამაზე არის ონტოლოგიური ფორმა. სილამაზე არის ყოფიერებითი ფორმა, ყოფიერებითი გარკვეულობა. ჩვენ ყველა ვიცით, რა არის სილამაზე და რა არ არის სილამაზე. ხო, ხელოვნების არ იყოს ტალსტოის კონდა ეგეთი მაქსიმა, რომ არსებობს ერთ-ერთი კრიტერიუმი ხელოვნების შეფასებისა: ან არის ეს ხელოვნება, ან არ არის ეს ხელოვნება. მაგრამ ეს რელატივიზმი უკვე გადალახა პოსტმოდერნმა, ხო? თუ პოსტმოდერნმა, იმიტომ რომ ხო, პოსტმოდერნის ხო როგორი ის არის, არა თავისი სტანდარტები აქვს ხოშვის პოსტმოდერნს, ხოლო დაქვს მას უგვანობის სტანდარტები, იმიტომ რომ უგვანობა და მახინ ჩვენ არ ახმარობთ, ხო? ესე იგი, თქვათ, ესთეტიკური კატეგორიებში არის მშვენიერი და მახინჯი, მაგრამ ლამაზი როგორც კატეგორია ფაქტიურად ესეთი თოთა საშოთირო ის არის, იმიტომ რომ სილამაზე მიდის, სილამაზე წარმავალია, საბოლოო ჯამში ონტოლოგიურად წარმავალია, უბრალოდ ონტიურად წარმავალია, ანუ ყოფნითად წარმავალია, იმიტომ რომ თქვა ყველა ლამაზი ხალი ბერდება, ყველა ლამაზი, თუმცა სილამაზეში არის, აი მე მოდის უკვე ყველაზე მთავარი პრობლემა, პიროვნული ფაქტორი, მაგრამ და შეიძლება სულ სხვა თემაზე გადავიდე, მაგრამ მე მათ ვერი კონჯეფალიზე სურათებს ვათვალიერე. მე მგონია რომ ამაზე ლამაზი ხალი საქართველოში არ ყოფილა, აბატიოს ყველა, მაგრამ მე მგონია რომ ეს ნატო აჩენზეზე უფრო ლამაზი ხალი იყო, შურათოვიძეზე უფრო ლამაზი ხალი იყო, იმიტომ რომ აქ ქონდეს პიროვნული ეგზისტენციური ფაქტორი. ასე რომ სილამაზეს გააჩნია აი ეს გარდამავალი, ესე იგი თვითკმარი სილამაზე არის მაინც არასრულყოფილი სილამაზე. ამ მხრივ ჩვენ ერთსაც ვიტყვი რომ აი
Ეგეთი ცნება შეიძლება შემოვიტანოთ. სილამაზის ფუნქციონერი. ჩვენ ყავს, აი თქვა, პოდიუმის ქალები, მოდრიბო ესე იგი, ასე თქვა, აი დღევანდელი ესე ბომონდის ქალები, რომლებიც ლამაზები არიან ყველაფერი, მაგრამ ისინი არიან სილამაზის ფუნქციონერები. ისინი ონტოლოგიურ სილამაზეს კი არ წარმოადგენენ, წარმოადგენენ სოციალიზებულ სილამაზეს. და აი აქ უკვე ყველაზე მთავარი პრობლემა, თქვა, სესილია თაყაიშვილი, ჩემთვის ძალიან ლამაზი ქალი იყო, მაგრამ სანამდვილეში ჩვენ პირველად ლამაზი ქალი იყო. დღეს ყოველშეს როდესაც ვამზადებდით ამ თემას, ბატონო ეთარი დამეთანხმება, ქალბატონო სესილიას სახელმან აგვარმა გაიჟღერა ჩვენს სამუშაო ოთახში, ხო, ანუ შემთხვევით მართლა არაფერი არ ხდება. თუმცა მივხვდეთ ამისაც, როდესაც ასე თქვა, ასეთი კითხვა ისმის თუ რა არის სილამაზე, ხო, ერთი შეხედვით პასუხი რთულია, მეორე შეხედვით სილამაზე არის ესეთი სალექსიკონო ლექსიკონში ასეთი ახსნაა, რომ ობიექტის ჰარმონიული აღქმა. კი, რა თქმა უნდა, ეს ჰარმონიაში არის ესა დაკვირვების ობიექტი, ესა თუ ის ობიექტი და ის არის ჰარმონიული, ეს არის სილამაზე. და აი ახლა მე უკვე ჩვენ ვისაუბრეთ სხვადასხვა თემებზე, ბატონო ოთარს გადავცემ ახლა კითხვის დასმის საშუალება, იმიტომ რომ ქონდა ჩვენ ბატონო ოთარს საშუალება გვესაუბრა, სად თავდება სილამაზე და სად იწყება გემოვნება. რეალურად თუ არის საერთოდ გზوار? ბატონმა დავითმაც და ბატონმა ბასამაც რაღაცა ისეთი, მოდი ასე ვთქვათ, დიდი წრე შემოხაზეს, ხო, რაღაც. მე მაგალითად უფრო მოგრძალებულ ასე ვთქვათ სეგმენტს ხას გავუსვამდი, იმიტომ რომ აი თქვათ, სადღაც ვკითხულობდი რაღაც ის იმაზე და არის რომ სილამაზე არის გენიალურობის რაღაცა გამოვლენა, ოღონს განსხვავებით გენიალურობის, მას მткиცება არ ჯერდება. ხო, რაღაც თავისთავადად ეს ძალიან საინტერესო ხაზგასმა. მიზანშეწონილობა მიზნის გარეშე. მიზნის გარეშე. კონცეფცია. ხო, რეალურად, მაგრამ თუ დაუფიქრდებით, აი თქვენი აზრი მაინტერესებდა სწორედ ამასთან დაკავშირებით, რომ რაიმე სტანდარტებს, აი ვინმე მოდი, ნუ გარდა თქვათ ზემოთიქ ღმერთთეთის სივრცის ზევსთან აღარ მივალ და ოლიმპოზე ვინმე აყალიბებს რაიმე ტიპის სტანდარტებს, თუ ეს ძალიან ინდივიდუალურია ესეთი პიროვნული ამის აღქმაში. მე მაინც გონია რომ ვინმე არ ვიცი, მაგრამ ეს სტანდარტები რაღაცნაირად დგინდება კინდება და იღებს კანონიკურ ფორმას. ესე ვთქვი, ჩაგეკითხებით, ეს ყმაგაცვეთილი თუ ყურით მოტანილი სტანდარტი, ეგრეთ წოდებული, თქვა ეს ვადაღებულიც, ვადაღებულიც არ მინდოდა ამ თემას საუბარი, თქვა 60 როგორ არის 90-ით თუ როგორ არის 60 90 60 თუ პირიქით. Ну, გარდა ყოლაფრისა არის კიდევ ეხლა უკვე პირიქით შეიძლება. ეს ხო სილამაზის სტანდარტიზაცია, ხო? ანუ ვიღაცა თქვა რო ეს ზომები არის სტანდარტი. კი. და ასეც შეიძლება თქვა შემოქმედებას შევიდეთ ჩვენ და ვთქვა რომ ეს არის ლამაზი ნახატი, ანც არის ლამაზი. აი მაგაშია უკვე ეს ემპირიული სილამაზე და ასე ვთქვა არტისტული სილამაზე ერთმანეთთან უდამ ესე ვთქვა კონფლიქტია თუ ჰარმონია? არა, კონფლიქტია. კონფლიქტია. ერთხელ ჩვენმა ძალიან, რომელსაც ერთ-ერთი, ალბათ ერთადერთი მხატვარი, აი დღევანდელი კლასიკოსი, მე არ მიყვარს ეს კლასიკოსი და რაღაც, მაგრამ ზურაბ ნიჟარაძე, რომელსაც ბოლომდე ვენტოვი ბატონო ზუროს. ერთხელ მათ ჩვენ, ერთხელ კი არა, ბევრჯერ მათ ჩვენ და ყოველას უჩვენებს, რომელიღაც ჟურნალში, მოგონი პოლონური ჟურნალი იყო, რომელიღაც მუზეუმში ერთ-ერთ ვარიანტთან ანტიკური ვენერასი დგას ტორსთან დგას ულამაზეს ქალი. ესე იგი ეს ულამაზესი ქალი აბსოლუტურად იჩრდილება იმ სილამაზესთან შედარებით, რაც არის ანტიკურ ვენერაში. ესე იგი ემპირიული სილამაზე ეს არის აბსოლუტური შეიძლება არა, მაგრამ ორ შემთხვევაში ანტაგონისტურად არის განწყობილი იმ არტისტულ სილამაზესთან მიმართებაში, რომელსაც ჩვენ წარმოგვიდგენს ხელოვნება. ასე რომ ხელოვნება ამგაგებით არის იმ იდეალური მოცემულობის რეპრეზენტაცია, რომლისგანაც ისწრაფვის საბოლოო ჯამში ხელოვნება. ამ ხრივ ძალიან საინტერესოა თეატრისა და კინოს ფაქტორი, იმიტომ რომ თეატრში და კინოში სოციალური ადამიანი თამაშობს. სოციალური ადამიანი გარდაისახება და ის თავისივე, ასე ვთქვათ, იმ მოცემულობაში, როგორც ვთქვათ, მას ღმერთმა არ გונה, აი მოცემულობაშივე ცდილობს, რომ შეიცვალოს თავისი, ასე ვთქვათ, არსი. და აი ამ ბოდიში გაგაცვეთებ, აი ის თემაც მინდა შევეხოთ, რადგან დრო ცოტა გვაქვს. სად თავდება სილამაზე და სად იწყება გემოვნება?
Tu es ori paraleluri ceva, rodisat cu ati silamaz de gemuneba, aset cu ati megubrebiari, iar andat sa. Scoșiu smandat mier mi da zelion ciaul ma de am aset cu ati filosof piesi le estetica și lecții ar mina gaumi, de astum sa olga lecție bi estetica și pentru goni ar vesel absolut urgoas ruba. Im doar cdeba imas concretul estetic gamosilibas. E magalitate estetic is profesor, romulit masa ulider, romulit anestanoșul lobdi. Mertușim să te dăm imediat ze ugemăm nu vei vitre, mai zâli în saiți ugemăm nu vis halchilo. Asta e vestea. Am echipa da obrundit, am avut. Asta e interes. Ho, da, ai echipa obrundit. Ceea ce va bărbăcob cila mazis dat scrie Sau și o da, Hegelist reconstrucție și el bazit mai la deste deste de cult teorie sau Hegel scon cila maz. Etcu teritoriul își așa urmează. Bisa gazit scrie bază cila maze, da, să zgos tau te. Deci, da, ai ucoe tanatanovit modernis epocam, muachtina, silamaz de teritorializația, silamaz araux, jertim șuenieri sara silamazis categorie bis edgari agreba mohta, ucoem șuenieri agar udris lamaz, da, lamazi agar udris mișuenieri. Da, am gagevit, ce înșel va bila para control. Dres, ucoe isem, da, isem iskbada republică, cum e, cum e, cum e, cum e, cum e, cum e, cum ai am relativ robisă ghiera, o gariz, o gara su lobisă, tot ce am imas, criticul limit iar lobar. Zvara, pe irat, ce am oroși, gazele vari, si mi stui smut, sem lirat, ce nici gada la hot. Am gagrit de zvara, gada su lobar, transcendere, mi stau să vă reformați. Omar, tu în lecție bi s-a senet, da ușot, tu în studente, bi urtirto. S-a tot savladia, a silama zahma. Și le văd oare mi si stau la toată aia. Mengoni ara, imit om rom. Ara, mengoni ara. Mengoni ara. Mengoni ara. Teoriul la ce uzle veli. Aro, Adamiana, Isaulos, Silamazi Sahma. Aro, mas, ce uile se tu atro, mas tu sudi gemu ne baux? Izvera ricom slamas sagans. Izvera lamas sagans, vas, lamas sagans, arikos, mraki se da iso problema, izalisi slamas sagani. Garda s-a transformat, helonima, și el a pierdut, s-a bolit, am și am sahure, ba, i-am sorit helonima, tixes. Am fotografia tixes, am kinotixes, am cargo, reprezentație ul forma tixes. Siloma ze tavista, va celul meu, și de bag, ide reprezentație, ho, presarii am reprezentație, poligoni, e s-a riscat podium, ho. Mai rău, ce rău, ce rău, am tot mai zălin să interesez, ho, și la dire ben holmi, ai masaj, am top modele, psa da, și bec, ai musam za debeli, ai rugori, ai si musam za debeli, sanam gava. Podiumze, sanam ciamoh alib deba, podiumul stau de unde, pot cuate, helon ibașit, ai sadam de midis, helon ibașit, reprezentire buli, armut genili, silama, ze helon ibașit, armut genili, silama, ze helon ibașit, situa reprezentație, urma gimnișul, bakam, ce-mi trăiești, armut gena, da, meore, im idealul, forma de asahua, riskena, ca bulu geam și istrapi sadamiani. Tu m-sa ca ghide, așa, tu ești caliu, promet. Oh, nu, alba. Ca să-ți acum, cali, așa, tu ești ded, silama, ziar, de druli gageba, esuke, nu e mașina, guendele pe care știu, cu anticul rovers, cu anticul rovers, cu anticul rovers, cu anticul rovers, cu anticul aproditul, cu anticul rovers, cu anticul rovers, cu anticul rovers, cu anticul rovers, cu anticul Urbalar Gișulis, Lexis, Serti, Pragmenti, Melamazi, Ukovi, Ahlam, Șenieri. Dacă se segmentează, se segmentează, se segmentează. Dacă e de arti detalii, romelit, zustat amasinat, vukurebdi, ragat surateps, da, vukurebdi, se întâmplă indoeci, romelit, ca să tomebis tipologia sa, da, sila mazi sa. Nu, ce-mi twist, kider, tomo, isiho sa interes, ogon sila mazi are. Tumsa, is comente, im fotograf marat, inglesel marat, ca un zoara, e kiko, ahnul, esari, im, asa, tu ca, ctilovani, da, sam hretulit, omebis, hmelaze, lamazi, carmo, madien, lebi, arian, șerceuli, da, nu, ironiul, dat, condaro, esi, ma tipo de umier, as cum zanet, magram, es momenti, ima twist udaot sila mazeo. Ce mi akmit, otari sa akmit, sila mazeis, bravo. O što ši? Didi Arapere. Ho, Didi Arapere. Et kova ragaca Mušaovski deo sva, garda imi se vitor objekturat, ma twist es iho, ikauri podiumi svarslojevi, ne, šekrebilni, am fotografist da gamo.
ეხა საინტერესო თემა წამოვიდა, იმიტომ რომ თქვენ თვითონ სიყვარული, ესე იგი, სილამაზე ამოგებით არის ის, რაც შეიძლება შეგიყვარდეს. სიყვარულის ობიექტია. მშვენიერება არის ინტერესის ობიექტი. საინტერესო თავისთავად ნიშნავს ინტერესს, ყოფნაში დგომას. ჩვენ სილამაზე გვიყვარდება. ლამაზი ქალი არის შეყვარების ობიექტი, ტრფობის ობიექტი, ეროსის ობიექტი. მშვენიერება არის გაგების ობიექტი. გაგების ობიექტი, სხვა შეიძლება ზონტაქს ხონდა დიქოტომია, ხო, ეროტიული და ჰერმენევტიკული, ანუ რაღაცა არის ეროტიული ამ შემთხვევაში არის გზნობილობითი ფაქტორი, რომელსაც შეიძლება შეეხო, მოფერება მოგინდეს და შემდეგ, ნუ ძალიან ბანალურად თქვა და მეორე არის უკვე ის, რაც შეიძლება გავიგო, სელმას ვერ გაიგებ. სელმაზე უნდა გრძნობა და ახსნადიც არ შეიძლება სულ არ იყოს საჭირო, ახსნადი იყოს იმდენად იყოს ქვე გრძნობას. ვიცი ჩვენ როდის გადაწყვეტი, ვიცი ჩვენ კაცობრიობა, როდის დაიწყო ასე თქვა ადამიანმა, სად და როდის დაიწყო ადამიანმა სილამაზის აღქმა. ალბათ მე მგონია რომ ახლა პირველად სიტყვა რო იყო ეს ვიცით და სილამაზე როდის იყო? ალბათ დაიწყო სწორედ მაშინ, როცა დაიწყო, მან ბანალური შედარება ის არის ეს ვთქვა მაქსიმალურად. ალბათ მაშინ დაიწყო, როცა დაიწყო კედლებზე ფხაჭნა, ისე რა ქვია. ხო, თუ აი რომ გავიდა სანადიროთ, რომ მოინადირა, მე ცეცხლი დაანთო, შეწვა. მაგას ვამბობ, რომ ესე იგი ამოწვა. მაგრამ უკვე მდგომარეობა მოიპოვა. მდგომარეობა, სილამაზე შეიძლება მდგომარეობის მოპოვება. თქვა და რაცა უნდა ისე თქვა და აქეთ მოვიჩხარი ხო, რაცა უნდა ლამაზი მაგვიანდებოდა, რაცა უნდა ლამაზი ქალი მგარიყო იმაზე, რა ქვია, მე იმისთვის ვერ მოვიცლიდი. თქვენ პასუხისგებლობის ნომა გაქვთ, თორე კაცმა არის მე და თქვა ბასა როგორ მოიქცეოდით ამ დროს. Ну, ყოველ შემთხვევაში მეი და თქვა რომ მე პასუხისგებლობის ნომა არა, მაგრამ არა, გამოკვეთილად ბატონო დავითო ეს ყოთა ხო შეიძლება რომ შეიძლება ჩვენ სწორად მოვიქცეოდით გადაცემაში და შეიძლება გამოიქცეოდით. ვერ მოიქცეოდი. ხო, აჰა, ესე. მაგალითად მე აი სუ მივდივართ, მე მაგალითად გავჩერებულა, როდესაც მინახავს მაგალითად ლამაზი მანქანა. აჰა. აი მე მახსოვს ერთხელ ვიყავი საზღვარგარეთ და სპორტული მაღაზია, მანქანების მაღაზია იყო და ეს სპორტული მანქანა მივხვდი რა არის სილამაზე მანქანაში, აი როგორ შეიძლება დახატო და შექმნა ლამაზი მანქანა. ახლა რო თქვა რა მოდელზეა საუბარი რეკლამა შეგვიწევა, მაგრამ ორი ფერია, წითელი და ყვითელს უშო. მასა და შენი მეუღლე ხშირად უყურებს ალბათ ამ გადაცემას, ხო? აა ძალიან ხშირად. არა, ისეთი რა თქვი რა რამაც დაგაინტერესებს, იმიტომ რომ მე მაგალითად სკარლეტ იოჰანსონი დავინახე და არ იყო ცუდი ვიდრე მანქანა გარეგნობით. არა, ვერ შეგეკამათ ხო აბსურდული გეთანხმება. მიუხედავთ ამისა, მოვიდა ეპოქა, სადაც არის ინტერნეტი, სადაც არის ინტერნეტი, სადაც ჩვენ ხედავთ და მანამდე ალბათ ტელევიზორი იყო და ალბათ ჩვენი ესე იგი ბებიები და ბაბები ამბობდნენ რომ ტელევიზორში რა ხდება, კაცო, ეს რეებს აჩვენება, ხო? ყოფილიყო გინდა გედების თვა და გინდა პროგრამა ვრემია, თქვა რუსულ არხზე. რა იქაც იყო რაღაცები, რაც მიუღებელიო. ეხა ინტერნეტია და ამ ინტერნეტმა და ამ პოპკულტურის ესე იგი თქვა ვარსკვლავებმა მოიტა მოაქვთ ყოველთვის თავისი სილამაზის ახალი სტანდარტი, ყოველ წელს ახალია, მე ეს ინდუსტრია თიქცევა და ჩვენ უცად ხედავთ თბილისის, რუსთავის, ბათუმის ქუჩებში თქვა გოგონებს ან ბიჭებს ისეთ ჩაცმულს, რომ არც ესთეტურად, არც სილამაზი და არც მორალურად ეს ტანსაცმელი იქნება, თუ მორალური მოსასხამი არ უხდება. არც ქცევითაც და იარონ ეს ნაკლებად გამოვიდა. იარონია რა, აი ამას რა უყოთ? თუ ეს უბრალოდ არც არაფერი არ უნდა უყოთ, უბრალოდ ეს ესია, რომ შემოდის მაგალითად აცვია რომელიღაც მაჯდაჯუნა პოპსტარს, ასე თქვა, პოპვარსკლავს რაღაც ესეთი შორტი თუ როგორ არის, მოკლე შარვალი, რომელიცაც ვიღაცა ეძახის შარვალს. ბიში, ისა გამოგლეჯილი მუხლებზე ჯინსები. ხო და ქვია ადრე ერქვა მას დახეული და ეხლა არის თქვა გამოხეული სიტუაცია. ხო, შეიძლება. საინტერესოა. აი რა, აი ეს ნორმაა, ხო ეს? ხო, იმიტომ რომ ზოგს გონია რომ შარვალია ცვია და შეხედავ და შიშველი მაა. ზოგს ფიქრობს რომ ხუდი ახურავს და აღმოჩნდება რომ არაფერი. შეიძლება თქვა რომ ამის უკან დგას კლასიკური პრობლემა ფორმისა და კონტრფორმისა. ან და თქვა იმისი მოდრიერს აქვს თოცები ასეთი ის რომ ერთ მახალი ფამა იმისთვის რომ გაერკვიაო თავის ერთ-ერთ ეპიზოდის სილამაზე კი არა ეროტიზმი თყავი გააზრუბინა ინტერესებს და იმ თყავის იქით რა არსებობდაო. აი ეგ საინტერესოა, თუ ჩვენ უნდა მოგა ეგეც საშუალო უკვე გვარი
ცოტა ისე როვი ხულიგნოთ ეს პოსტმოდერნული ტრანსცენდირების ფორმა. ჩვენ მუდამ გვაინტერესებს რა ხდება იმის იქით კიდევ კან სიქით. კანი გავაშიშვლი, თყავი გავა. ეხლა თყავი უნდა გავაწროთ და თანამედროვე ხელოვნებას თავისთავად და სილამაზის სტანდარტების რღვევაც, რომელიც საბოლოო ჯამში ახალ სტანდარტებს ქმნის ხო შორის. ამიტომაც არის ხო ჩვენ თქვა რაღაცას ვიღებთ, რაღაცას არ ვიღებთ, ხო თქვა კრიტიკოსები, ხო თქვა ახლა რომელიღაცა მხატვარზე თქვა მარკ როტკოზე ჩვენ ვამბობთ რომ ეს არის მშვენიერება, იმიტომ რომ აბსოლუტური ის არის. ხო მე 20-ზე არის თქვა ფორმალური ქრომატული ლაკობრივი და შემდეგ, თუმცა ჩემს ეს არა ძალიან დიდი ხელოვნება, მაგრამ საბოლოო ჯამში ხო შეიძლება რა მარკ როტკოზე ვილაპარაკოთ და თქვა რომ ეს არის ისეთივე დიდი რა მაღალი რანგის ხელოვნება, საერთოდ ხელოვნება. გვერდით და თქვა როტკოს კრიტიკა ყველაზე შეიძლება სხვა თემა, მაგრამ ყველაზე კარგი ის იქნება, რომ გვერდით თქვა დაუდო პიერდელე ფრანჩესკას მადოლა დელ პარტო. ნუ ვერ დაუდგა, იმიტომ რომ ეს ფრესკა არის და ვერ ჩამოიღებ იმიდან. ასე რომ აი აქაც უკვე ჩვენ ყველგან ჩიხები გველოდება. სილამაზე გახდა ჩიხური კატეგორია უკვე. სილამაზე თავისთავად ჩიხური და სილამაზე არის ის, რომ არ ნიშნავს ჩიხური კატეგორია, ანუ სილამაზე არის ის, რაც უნდა გადაილახოს. სილამაზე არის ის, რაც სილამაზე მუდამ ჩიხში გაყენებს. თქვენ რომ როდესაც სტუდენტს ესაუბრებით და უხსნით და თანხმდებით, რომ ეს არის ლამაზი, ესა თუ ის შემოქმედებით ნიმში ან ესა თუ ის ნივთი, ალბათ ხდება ხოლმე ისე, რომ შეხვედრიათ რადიკალურად განსხვავებული დამოკიდებულება ამა თუ იმ ნივთის და თუ საგნის მიმართ. ეს არის ეგ მომენტი, მაგრამ სტუდენტებთან ძირითადად უნდა მოერიდო ეთყობა დღევანდელ სტუდენტებთან, მე არ ვაკრიტიკებ მათ, მაგრამ ამაზე საუბარს იმიტომ რომ სტუდენტებას ითქვის მინიმალური მიზერული ესთეტიკური გამოცდილება აქვთ. მათი ესეთი გამოცდილება იწყება და მთავრდება, ძირითადად იწყება და მთავრდება ისე პოდიუმის ჰოლივუდით. Ну, ან რაც ბასამბძანა ინტერნეტის, ასე ვთქვათ, იმ სივრცე. აი, სილამაზის ის კულტურული გენეზისი, საიდანაც იგივე ვთქვათ, ახლა რო დაელაბარაკოთ, ვთქვათ, ეს 60-იან წლების საბჭოური სტანდარტები, სილამაზის, ხო, ეს ვთქვათ, იდეოლოგიური სტანდარტები, ხო? ეს იდეოლოგიური სტანდარტები, მათთვის თითქოს მიღებული, ნუ, ფიქრობენ, რომ ეს იდეოლოგია და სილამაზე, ეს იდეოლოგიის იმდანაც გვეშინია ჩვენ უკვე, რომ იმან თან გადაიყოლა ანტიიდეოლოგიური გახთა რაღაცა. ხო, ანტიიდეოლოგია დაგვეწყო. ხო, და ეს ანტიიდეოლოგიაც უკვე იდეოლოგია. თვით დაგვეწყო. ეს იდეოლოგია. მაგრამ ერთი მომენტი, ხა, რადგანაც გისმენთ საკმაოდ ყურადღებით, იმიტომ რომ მაინც შემოზღუდულები ვართ ამ რაღაც ეტაპზე, თქვათ ფერწერით, კანდაკებით და ასე შემდეგ, მაგრამ კინემატოგრაფი, არა, მე რა მომიდა რომ კინემატოგრაფმა შესაძლოა აი ეს სილამაზესთან დაკავშირებული რაღაცა, მოდი ასე ვთქვათ, რაღაც ბრენდები საკმაოდ თამამად შემოიტანა, თქვათ, მე-20 საუკუნის დასაწყის და მოყოლები, განსაკუთრებით ბასამახსენა ჰოლივუდი, მაგრამ ნუ გამოჩნდა ავა ჰარდნერი. ახლა ავა გარდნერისნაირი ტიპოლოგიის ქალი, როცა შემოდის, ხო? და თქვათ, უყურებ ან გრეგორი პეკი. ამას იმიტომ ამბობ, რომ რადგანაც ჰოლივუდს აქვს ეს რაღაცა ტიპის, ნუ მოდი ესე ვთქვათ, აუცილებელი პირობა 50-იან წლებში, 40-იანში რაღაც იყო რაღაცა მერე კლიშეში გადასული, რომ თქვათ, რომელიც 70-იან, 60-იან წლებში ევროპულმა კინომ ცოტა დაანგრია და გაჩნდა თუ გახსოვთ ყველას და გემახსოვროთ არალამაზი ტიპაჟები. ანუ ხაზგასმულად შემოვიდა ის ადამიანი, რომელიც თითქოს ჩვენ გვერდზე სადღაც იქვე არის და ცნობადობა, ხო, და რა. აი ამ თვალსაზრისით, ამ თვალსაზრისით შეიძლება რამე პარალელს გავლევა, თქვათ, ადამის ევას და თქვათ იმ გველისა და ვაშლის პირველ, იმიტომ რომ თქვა რომ სილამაზე საიდანაც იწყება, რაღა გამოქვაბულიდან პირველი მაგ ლოგიკას თუ გავყვებით, იყო ალბათ გველი, ვაშლი, ადამი და ევა. Ну, ლილიძე რო არაფერი. ანუ ადამი, ევა, ლილიტი, გველი და ვაშლი. ანუ იმ დროინდელი ეს სიმბოლიკა მოქმედებს რაღაცნაირად. თქვენი აზრით, სილამაზე არის ცოდვა და ყველა ლამაზი არსება სტუნების და ასე სტუნების, ასე ვთქვათ, ობიექტი. აუცილებლად უნდა არსებობდეს. ხო, არა მარტო არსება. ხო, არა მარტო არსება. ნიმუშიც ხელოვნების იყო. რა თქმა უნდა, ასობრივ ისტორიაში ასე იყო, როდესაც ლამაზი ხელოვნების ნიმუში არ შეეძლებოდა. ამიტომ შესაძლოა არის. გოთ ქრისტიანულ ხელოვნებაში სილამაზე როგორც ცესთის გამოხშირულია და დაყვანილი არის სულიერების ფორმამდე. მაგრამ სულიერების ფორმა რა ფორმა არის? ამაზე ჩვენ საბოლოო ჯამში. ხო, ახლა მე მაინც ვარ ანტიკურობისა. თუმცა ბასა მოიძია ძალიან საინტერესო რამ, რომელიც მე უბრალოდ ვერ დაუკარგავ იმას. არისტოტელეს
ეს ესეთი გამოთქმა, სილამაზეს აქვს კავშირი თითქოს ხო სათნოებასთან. რაც საოცარი პასაჟია, რომელიც ერთი მხრივ სათნოებას იქველე, იმიტომ რომ სილამაზე ამ გაგები არის აბსოლუტური სიკეთე. ხო, აი საიტრიალდება ეს თითქოს ასე ვთქვათ სტუნებებთან აწყობილი ჯაჭვი, ხო, რაღაცა სიკეთე და ამ მხრივაც უკვე ესე იგი ვხედავთ, რომ სილამაზე არ არის ის, რაც არის. სილამაზე არის ის, რაც აი სარტრის ეს ცნობილი სვავოთ ცნობილი გამოთქმა, ხო, ადამიანი არის ის, რაც არ არის და ადამიანი არ არის ის, რაც არის. აი სილამაზესაც თუ ეს მეორე ის არა აქვს, თქვა და ის ასე ვთქვა, ავერსი და რევერსი, ის რევერსი თუ არა, მეორე მხარე უნდა ვნახოთ. რა, ესე იგი სილამაზის გამოყვანა, სილამაზის ფორმის პროცესის გამოყვანა შეიძლება იქიდან, თუ რა არ არის სილამაზე. ამიტომ ვაშლი არის სილამაზე. ვაშლი გააჩნია, თქვა ახლა ვაშლი ახლა რომელიმე რომელსაც ვთქვათ გველი მიაწოდა. ხო, არ ვიცი. ახლა თუმცა აი ვაშლი ეს უხსანებელი ეგრეთ წოდებული, მე ასე ვთქვა დატრიალებული რაღაცა ფანტასტიური პლასტიკის რაღაცა საოცარი. ეს არის აუცილებელი. ის ვაშლი ეს ფიგურა სერპენტინად არის ეგეთი ცნება ხელოვნების თეორიაში. სული და ამ კლაკნი ფორმას გულისხმობს აი ზამბარისებული შეკრებულ ფორმას, რომელიც თქვა შემდეგ მისი აბსოლუტიზაცია მოხდინა უკვე მიქელანჯელომ და რომლის პირველ ნიმუში არის ლაოკონი, მაგრამ ლაოკონში თემატიზირებული არის, აქ უკვე ათემატიზირებული არის. აი შეიძლება ითქვას, რომ შემდეგ საფუძვლად დაედო მთელი ევროპული ფილოსოფიის პლასტიკურ მოდულს. მაინც კარგად მინდა გავიგოთ, იმიტომ ჩვენ გვიყურებენ არ მარტო ახალგაზრდები, გვიყურებენ ასე მშობლებიც და აი მინდა ეს კარგად ვერ გავიგე. მინდა პასუხი ისწავლება თუ არა სილამაზე და თუ ჩვენ აღმოვაჩენთ რომ ბავშვს აქვს პრობლემები მაგალითად სილამაზის საქმეს და მოსწონს რომელიმე მაჯლაჯუნა რომელიც ინტერნეტში ესე ვთქვათ როგორც ველი ეხება ამ ვაშლის ხეს, აი რა ვქნათ, თუ ეს ნორმაა? არც ალბათ ეს არის პარანორმა, მოდი ასე ვთქვათ. არანორმა ეგეთი ის რომ შემოვიტანოთ. ანუ ის შეთავაზოს ისეთი კარგი კარგი არანორმალური ადამიანს უთხოთ, რომ შეიძლება პარანორმალურია, უკვე პარანორმა. ამაზეა ნათქვამი, რომ თლიანად პარანორმების თქვა ლიტერატურა კი არ არის, არის პარალიტერატურა. კინო კი არ არის პარაბოლა. ხელო პარაბოლა. უბრალოდ ვერ გააბოლებ, ისე თუ პარაბოლა არის. არაფერწერ არის. ამიტომ სილამაზე შეიძლება ჩვენ ვთქვათ, რომ არის პარასილამაზე. ან და არის ეგეთი ძანმომწონს ეგეთ ესთეტიკო ეს კონდაგეთისა, ვთქვათ, არა მახინჯერმე ალტერნატიული სილამაზის ქალი, სხვა შეიძლება კონდაგე კალზე მქონდა ერთხელ ძალიან მოეწონა თვითონაც ქალი. ხო, ჩვენ უნდა დავასუდია არის ამაში, რომ როგორც ოპტიმისტურად რომ გვინდა დასრულება ამაზია ნათქვამი, ხო, ხომ ლამაზია საქართველო, მაგრამ მე უფრო ლამაზი მინდა. ესე იგი, სილამაზესაც აქვს დასკვნა, რომ გამოვიტანოთ ჩვენ მესეთ გასო. სილამაზესა კიდე უფრო მეტი აღმატებული ფორმა, რომელიც როგორიც არის ჩვენი სამშობლო, რომელიც უფრო ლამაზია და გვინდა უფრო ლამაზი იყოს. ამაზია. სილამაზე უკვე დასკვნაც არის. ლამაზია უკვე. ამ პატრიოტულ ნოტზე უნდა დავამთავროთ ეს გადაცემა. დიდი მადლობა ბატონ დავით ამ საინტერესო ასე ვთქვათ თანამოაზროვნეობისთვის და ბატონო ვასა თქვენ ძალიან დიდი თემა შევეჭიდეთ, მაგრამ მე მგონი რაღაც ლამაზები ვიყავით, მოდი ესე ვთქვა. ძალიან და თქვენ ისე კარგად წაიყვანეთ პირველი ეთერი, რომ მე სილამაზეს თქვენ გითხობ და მე სტანდარტიზაციის კუთხით გავწვალოთ. კარგი, სანოსეჭაზე გავდივართ, მეგობრებო და არ გადართო. ვაშასე დაბრუნდით სანოსე ჭრის მერმე ძვირფასო ტელემაყურებლებო და მინდა რომ ბატონ ბასას გადავცეს სიტყვა, რამე თუ დღეს მისთვის პირველი ესეთი დღე არის დახუნძლული ემოციებით. ბატონო ბასა, დიახ, მოგესალმებით კიდევ ერთხელ. მაქვს პატივი წარმოგიდგინოთ, ბატონი გოგა ჯაფარიძე. მოგესალმებით. მხატვარი და ძალიან საინტერესო საქმით არის ბატონი გოგა დაკავებული, ეს არის ხელოვნები თერაპია. და რამდენჯერმე მე და ბატონი ოთელოცებს საუბრობდით და გუნდი ამზადებდით ამ თემას. ძალიან საინტერესოა, რას ნიშნავს არ-თერაპია და აი პირველი შეკითხვა ბატონი გოგა ესეთი გქონდა და გაგვიჩნდა ყოველს კოლექტივს, რომ როდის არის ასე ვთქვათ, როგორ უნდა განვასხვაოთ როდის ვართ თერაპიულ მდგომარეობაში, ანუ როდის მკურნალობთ ხელოვნებით და როდის ვთქმებით უბრალოდ.
და საერთოდ არის თუ არა ამის განსხვავება, შეიძლება თუ არა ასეთი სხვარი გავავლოთ. იცით რა, მე ბევრი მიფიქრია ამაზე. ზოგადად მე ვფიქრობ, რომ ხელოვნება თვითონ უკვე გარკვეულად თერაპიულ ელემენტს თავის თავში მოიცავს. ახლა, როდესაც ადამიანს განიცდის, ზოგიერთი ადამიანს საერთოდ ვერ განიცდის, ხო, ვიცით ახლა ხელოვნებას და მისთვის ის არანაირ თერაპიულ იმას არ ატარებს რაღაც. დატვირთვას, მაგრამ ახლა თუ ადამიანი განიცდის, იქიდან იწყება გარკვეულწილად კარგი გაგებით თერაპიული პროცესი. თუმცა რა თქმა უნდა, ახლა თუ ადამიანს აქვს რაღაც გარკვეული პრობლემები, ეს იქნება ფსიქოლოგიურ ასპექტში თუ რაღაცა სხვა სფეროებში, იქ მხოლოდ ამითი არ მოხდება გარკვეული თერაპია ან გაჯანსაღება. ამას უკვე ჭირდება დაუშვათ გარკვეული სპეციალისტი, მაგალითად უცხოურ კლინიკებში ესეა და ეს უკვე დიდი ხნის აპრობირებული ფაქტიურად საუკუნეს ითვლის ახლებურად გააზრებული ხელოვნების თერაპია და თითქმის ყველა კლინიკაში ან სკოლაშიც კი თქვენ წარმოიდგინეთ არსებობს ხელოვნების თერაპევტის კაბინეტი, სადაც დაუშვით შესაძლებელია ექიმა დანიშნოს ეს ბავშვის შემთხვევაში ან დასრულის შემთხვევაში და შემდეგ რაღაც კოორდინაციაში ექიმისა და ხელოვნების თერაპევტის მოხდეს გარკვეული კურსი ამ თერაპიის. ან პრაქტიკულად აქ ზღვარი ძალიან ესეთი სიმბოლურია, როგორც მივხვდი. ხო, გააჩნია, ანუ გააჩნია პრობლემას, თუმცა მე ვიტყოდი, რომ ისევ და ისევ ვიტყვი, რომ მე ვთვლი თვითონ ხელოვნებით, როცა ესაც არის ადამიანი დაკავებული და ბევრი მე მაგალითად ბევრი მაქვს ჩემ პრაქტიკაში ისეთ შემთხვევები, როდესაც დასრული ადამიანები საერთოდ არ უხატიათ არას დროს წარმოდგენაშიც კი არ ქონდათ და უცებ უჩდებათ სურვილი რომ ხატონ, არა იმიტომ რომ ხატრები გამოვიდნენ, არამედ რაღაც გარკვეული რელაქსირება მოახდინონ, თავის რაღაც გამოხატვა მოახდინონ და აქ რა ცხადია, ეს უკვე თერაპია, ხო, თვითონ ადამიანი მიდის ამ შემთხვევაში. ეს გავს იმას რომ თქვა ყოველი მეორე ლექსზეა საქართველოსში პოეტი. არა, არა, ეს ამას არა. ეს სხვა მდგომარეობაა, იმიტომ რომ ეს უფრო მეტი ამაღლობელის, ასე თქვა, თქვენ რამე თუ ასე აქტიურად შემოხვედით ამ არ იმიტომ ყოველი მეორე დრამატურგი არ არის. ყოველი მეორე საქართველოს პოეტების ქვეყანაა, ხო, ცნობილია. არა, ეს შეიძლება გავდეს იმ შემთხვევაში, როდესაც შეიძლება ადამიანმა თვითონ აიღოს ქახალდიდა ფუნქციები თავის ოთახში დაждდეს და ხატოს, მაგრამ როცა მას უჩდება სურვილი, რომ მივიდე სპეციალისტთან, ვინც გარკვეულწილად დააკვალიანებს, რაღაც გარკვეულ მასში ატარებს, ხატვის სამყაროს შეიყვანს თუ ძერწვის თუ ქვაზეთლის, არა აქვს ამას მნიშვნელობა. აქ ადამიანი გრძნობს, რომ მას ჭირდება რაღაც ისეთი, რომელიც მას ცხოვრებამ ვერ მოუტანა. ანუ ჩვენ საერთოდ ადამიანი ისეთი არსებაა, რომ მას კრეატიული ძალები დაბადებიდანვე რაღაც კოდირებული აქვს, მაგრამ თანამედროვე ცივილიზაციურ პირობებში ისე ხდება და ისე ლაგდება დღესდღეობით მით უმეტეს, რომ ჩვენ არანაირი შანსი აღარ გვეძლევა, რომ ჩვენი კრეატიული რაღაცეები გამოვავლინოთ, ხო? გოგა, თქვენ ბრძანეთ და რაღაცა ძალიან მომეწონა, ყურს ესე ამოვნა და საერთოდ იშვიათი გამონაკლისი ბრძანდებით, როგორც გაირკვა, რომელმაც ქართულად მეტყველებით აგვიხსნა პროფესიული, ანუ ხელოვნებით თერაპია და არ თქვით მაგალითად არტ თერაპია, რომელიც მგონია რომ თითქოს მოდებული. რატომ თქვით ესე? უბრალოდ ეს კი არა, ამას დავასაბუთებ, იმიტომ რომ ჩვენ არამხოლოდ მე, არამედ ჩემი კოლეგებიც ხელოვნებით თერაპევტებს გულისხმობ, რაღაც გარკვეული ნაწილი, რა თქმა უნდა, თვლით რომ ტერმინი არტ-თერაპია კი გამოხატავს იმას, რასაც ეს ფენომენი ატარებს თავის თავში, მაგრამ ძალიან გაუბრალოდა, მაგალითად თქვენი თქმის არ იყოს ახლა კითხვის უფრო სწორად წეღა, რომ აი ნიშნავს თუ არა ის, როდესაც მე უბრალოდ ხატავ და ვტკბები არტ-თერაპიას. ეს სწორედაც და ჩვენ ვიფიქრეთ, ამაზე ბევრი დისკუსიები ქონდა, გადავწყვიტეთ, რომ სწორედაც ეს არის არტ-თერაპია. არა, ხელოვნებითი თერაპია კიდე სხვა რაღაცა. რა თქმა უნდა, აქ ახლა ტერმინებზე შეიძლება ვიდაოთ, მაგრამ ეს ჩვენთვის არის გარკვეულად უფრო სხვა ტერმინებს, რადგან როდესაც ადამიანი მოდის უკვე პაციენტის რანგში, რომ იმკურნალოს ხელოვნებით, ამ ბავშვის შემთხვევაში არიან ძალიან რთული ბავშვები, მოგეხსენებათ, ხო, რთული პრობლემები დღესდღეობით. იქ უკვე ჩვეულებრივი ხატვით ან ძერწვით, ანუ აღარ მოხდება ეს თერაპია. იქ არსებობს სპეციალური სტანდარტები, როდესაც ბავშვი მოდის, მე ვაფასებ და გადავიდეთ ამ თემაზე, ძალიან საინტერესო გაწყვეტეთ. მოდი შეიძლება რაში მდგომარეობს ეს
თერაპია, რას ვაკეთებთ? Раз საერთოდ ზოგადად ეს არის სხვადასხვა მიმდინარეობის арт ბჭალებში арт თერაპიები. Амас ძალიან კარგად იყენებენ ასევე ფსიქოთერაპევტები და მათ ძალიან ეფექტურად მე ვიცი რომ ძალიან ეფექტურია მათ შრომაში და ეს არის უფრო იუნგიდან და დაუშვათ ფროიდის მიმდევრებიდან ამოსული арт თერაპია. რა სუბლიმაცია თქო. ჩვენ ახლა რასაც ვაკეთებთ ის განსხვავდება მე პირადად რასაც ვაკეთებ, იმიტომ რომ ეს მე რასაც ვაკეთებ ეს ეფუძნება ვალდორფის პედაგოგიკასა და ანთროპოსოფიული მედიცინის ასე ვთქვათ გარკვეულ შტრიხებს, აიდანაც ადამიანობიდან ამოდის ეს ფენომენები. თუმცა ეს ყოველთვის ერთმანეთს რაღაცები ამდიდრებენ, ხო, ცხადია და უბრალოდ რა სხვაობაა იცით მათ შორის, რომ ისინი ფსიქოთერაპევტები ამას იყენებენ მხოლოდ დიაგნოსტიკისთვის. ანუ აი ბავშვს დაახატინებენ დაუშვათ რაღაც არის სხვადასხვა თემები, რომლითაც ისინი გადიან რაღაც ინფორმაციაზე და ხო. ამ ჩვენ შემთხვევაში არის აბსოლუტურად განსხვავებული სიტუაცია. ჩვენ თან ნამდვილად ხელოვნებით სივრცეში ვტრიალებთ, იმიტომ რომ მოდის დაუშვათ ბავშვი, მე ვაფასებ ამ ბავშვს მის მოძრაობაზე, მის ფანქრის ჭერაზე, მის მეტყველებაზე, მის ჰაბიტუსზე, კონსტიტუციაზე, ასე ვთქვათ, სიარულის მანერაზე. აქედან მე ნელ-ნელა ვკრებ ჩემ მასალებს ცხადია ნახატიდანაც და მე ამ ბავშვის ანუ შინაგანი პორტრეტი მიყალიბდება. ოღონდ ეს არის უფრო გოეთეანისტური მეთოდი, სადაც ფენომენი და ანუ დაკვირვება და იდეა ერთად მოიაზრებიან და უნდა შენ ადამიანი გარეგნულად კი არ დაინახო, ეცადო რომ მის შინაგანი არსებიდან გამოიტანო და მიხვდე წონასწორობა სად არის დარღვეული. აი, როდესაც გრძნობ, რომ დაუშვათ ბავშვი არის ისტერიული ტენდენციის სიტყვაზე, ან უფროსი, რას ნიშნავს ეს? ისტერიული ტენდენციის ადამიანი არის, რომელიც ძალიან ადვილად გამოდის გარეთ, ძალიან ადვილად ნერვიულდება. მას კონსტიტუციერათაც ეტყობა, არსებობს გარკვეული სტანდარტები, ძალიან დაჩარჩოებული არა, მაგრამ არსებობს. და დაუშვათ მე ვიცი იმასთან არ შეიძლება რომ თიხით ვიმუშაო. აა, აი ეს ძალიან ძიმე, იმიტომ რომ მიწის ელემენტები. აი სა დეტალებზე მიოჩნდა. საინტერესოა, ჩვენ გვაინტერესებს კიდევ როდი როგორ უნდა მივხვდეთ, რომ მაგალითად მშობელი ვართ და საჭიროა მოდით ბავშვი იქნებ დავაკავოთ არ თერაპია. აა, ეს კაი კითხვა. როგორ როგორ გავიგოთ ეს? იცით რა, ამ თვალსაზრისით განათლება დღეს სამწუხაროდ ჩვენთან ნაკლებია, თუმცა რა უფრო და უფრო რაღაცნაირად იხვეწება, დაუშვათ 10 წლის წინ უფრო უარესი მდგომარეობა იყო, ახლა ასე თუ ისე ხალხმა გაიგო, რომ არსებობს რაღაც ალტერნატიული მეთოდი арт თერაპიისა და რაღაც გარკვეულ კლინიკებში, აი მოგეხსენებათ, ბავშვთა ონკოლოგიურშიც კი არის კაბინეტი, ბავშვთა ფსიქიატრიურშიც არის და მუშაობენ ადამიანები. რა თქმა უნდა, ბავშვის პრობლემებიდან რა. ეს შეიძლება იყოს. შეიძლება იყოს ჩვეულებრივი სტანდარტული ბავშვი, მაგრამ ქცევის დარღვევებით. მაგალითად, ზეგმენტად აღზნებული. ზეგმენტად აღზნებული და უშუალოდ. ბევრ ტირის. არა მხოლოდ ტირის, უკვე ასაკს შეიძლება, ნუ არაფრით ფორმაში არ მოდის და უშუალოდ. გაბნეული ყურადღება აქვს. აქვს, ხო, ეს არის დღეს თანამედროვე პრობლემა საერთოდ. კონცენტრაციის პრობლემა რა. ეს როგორც წესი ყველას აქვს. ხო, ოღონდ არსებობს, ნუ უფრო ისეთი ძლიერი სპექტრი არსებობს ნაკლებად. როდესაც ესე იგი აბსოლუტურად ბავშვი ვერ კონცენტრირდება. ის მხოლოდ კომპიუტერთან. ბავშვ ელემენტარული ესა ფანტაზიის უნარი არ აქვს, რომ თვითონ რაღაცეები დაუშვათ. აზრს ვერ გადმოცემს, იმიტომ რომ არა აქვს. ხო, ან პირიქით გადმოცემს, ან არის ზედმეტად ინტელექტუალი, ხო? წამოვიდნენ ძალიან ბევრი ბავშვები, რომლებიც აი სუ პატარა ასაკიდან ისეთ ინტელექტუალურ ძალებს ამჟღავნებენ, რომ გაუწდებით. აბა ბევრშობელს უხარია, მაგრამ ეს არ არის, იქ რაღაც წონასწორობა ირღვევა, ანუ ასაკობრივის და უნდა შეესაბამებოდეს მის ქცევას. ხო, ნუ თუ გინდა თამაშის თონა ეზო და ასე შემდეგ. ხადია, ეს ძალიან მნიშვნელოვანია. თუ ხარ ყურადღებიანი მშობელი, ასე ვთქვათ, მოდი ესე ვთქვათ, კარგი მშობელი, რომელიც გულისხმობს, რომ უნდა იყოს ყურადღებიანი და კარგი მშობელი. კარგი მშობელი, მაჯაზე გეჭიროს ხელი ბავშვის აღზრდაზე. ხო, ძალასაკუთარზე, არამედ ბავშვის მაჯაზე. და ატყობ, რომ რაღაც ასე ვთქვათ, აი რაც ჩამოთვალეთ, ხო? შეიძლება რომ და ჯერა იმისი, რომ არსებობს ალტერნატიული გზა. არასტანდარტული გზა ამ საკითხის გადასაწყვეტად და ყველაფერი არც კი ეს ალტერნატიულია დიდ კლინიკებში არამედ შეიძლება მოხდეს ხელოვნებით კურნალობის დროს შეიძლება მოგმართო ცხადია ცხადია რა ჩვენ ყავს ესეთი ბავშვი და სხვათა შორის ხო თითქოს უცნაურია მაგრამ სამ რადგანაც წამოიწყო უბრალოდ
ეს ეთერი კონკრეტულად აი დღეს თქვათ კაცების დროის ამ ეთერში არის ზუსტად ამაზე მოწოდება რომ როცა ასეთი რამე შობელს აქვს რაღაც აი თამამად შეიძლება ფიქრი იმაზე ეგების არტ თერა ანუ ხელოვნების თერაპია ხო შობლებიც შობლებიც ექვემდებარებიან ასე ვთქვათ არტ დასრული ადამიანების შობლებია ეს არ არის მარტო საბავშვო პროგრამა იცით რა ეს არ უნდა წარმოვიდგინოთ რომ ეს არის დაუშვათ ესეთი მორალობა რომ ჩვენ გადავყლაპეთ მედიკამენტი და მორჩით სიტუაციაზე რაღაც არის შობლები რაც მოყავს ბავშვი და პირდაპირ ესევე გეკითხება რაღაცნაირად აპირი რა გარანტიებს მაძლევს ну а гарантиებს არ ვიცი ხა ის ხო არ არის რაღაც შეფუთული რაღაც მდგომარეობასაც ალბათ გააჩნია ხო რაღაც ეს არ არსებობს ესეთი გარანტიები ეს არსებობს უბრალოდ აქტიურად მე ვიტყოდი საერთოდ ზოგადად რომ ყველა ბავშმა უნდა ხატოს ყველა ბავშმა უნდა აკეთოს მუსიკა თავის დროზე რა თქმა უნდა ეს იმიტომ კი არა რომ ამ ხატვარიან მუსიკა გამოვიდეს იმიტომ რომ სწორედ ის აქტივობა რომელიც აი ამ პროცესში ხდება ეს არის გარკვეული მისტერია იმიტომ რომ ჩვენ მე ამ მისტერიებს ვეღარ ვეხებით და დღეს ბავშვებს შეუმცირეთ ეს და საერთოდ ვეღარ ეხებიან ხო ეგრევე იწყებენ ეკრანებზე თითების დარტყმას ლეპტოპზე ნუ გასაგებია ეს დროის მოტანილია და დროს უნდა მოიტანოს კიდევაც მაგრამ ამისი ალტერნატივები ძალიან მნიშვნელოვანია ერთ უბრალოდ საილუსტრაციო სიტყვი რომელი წელი ყო აღარ მახსოვს წინა ხელისუფლების დროს თუ გახსოვთ 5 წელზე დავიდა ბავშვების სკოლაში მიღების თამაშა და თან კომპიუტერები დაურიგეს. აი იმ წელს იყო ბუმი იმდენი ბავშვები მოვიდნენ. ანუ უკვე შედეგი მოტორული დარღვევები. უკვე შედეგი გამოიღო ამ თავის. ხადია, ჯერ ეგეთ 5 წელს 5 წლის არაფრით არ შეიძლება სკოლაში ბავშვი აღარ აიყო. ხო, ეს არის ზანძიმე თემაა. ხო, ის მოყავთ, იმ წუთში მოყავთ ხოლმე არგუმენტად ის, რომ ნუ ბავშვები 5 წელს ძალიან ჩამოიწია ინტელექტუალურმა განვითარებამ და ხო, მართლაც ძალიან ინტელექტუალური როგორც თქვი წეღან განვითარებულები არის, მაგრამ არ ნიშნავს ეს, რომ ისინი სკოლისთვის მზად არიან. სოციალურად ისინი პირიქით აბსოლუტურად მზად არიან. ხო და თუ სოციალურად მზად ახარ არის ბავშვი რო 45 წუთი ხუთჯერ დღეში იჯდეს 5:45 წუთი ანუ მარტივად რო თქვათ ეს მართლაც კინეული თემა იმიტომ სკოლას შობელი ბევრი შობელი შეუყურებს რაც მალე შევა მალე დაამთავრებს ხო ეს არის ობიექტური გულია რომ ეს რა ქვია ზისკბილია გამოსაცდელი სკოლის ასე უყურებენ რომ რაღაცა მოასწრონ და ნუ რა უნდა მოასწროს ბავშვს რა უნდა განვითარო ნუ გონია ჩვენ ახლა როგორც სპეციალისტ ესე გეკითხებით ნუ გონია ალბათ უბრალოდ ნუ გონია ჩვენ რომ თუ ბავშვი კარგად ფლობს კომპიუტერს, სამართავ პულს, ტელეფონს, ჯოისტიქს, ნუ გონია რომ ეს ხდა არის 5 წლის, ეს გონია რომ სკოლაში ის მოხდის, ასე ვთქვათ, გამრავლების ტაბულას კედლიდან. გოგა, კიდე ასეთი კითხვა მაქვს, ეხლა ვთქვათ თქვენ ბძანეთ, ნუ ამ შემთხვევაში ფერწერა წამოვიდა წინა პლანზე, ნუ ამ საუბარში ძერწვა და მუსიკა, მაგრამ მე რაღაცა არ ვიცი, ნუ ვემზადებოდი თქვენთან შესაძლებლად და მაინტერესა და რატომღაც ესეთი ორი თემა, ერთი გასაგებია ბასას გამო, რომელიც დრამატურგია მოიხსენებათ, ანუ რაღაცა დრამატოთერაპია და მეორე თოჯინური თერაპიას მოვკარი ასეთი რომელიც ასევე ძალიან საინტერესო ამ კუთხით რა არის იცით რა აი ჩვენ მაგალითად მე მყავს მეგობრები კოლეგები ასევე და ჩვენ დავიწყეთ ჩვენი საქმიანობა დაახლოებით 2000 წლის და 2002-3 სადაც დავინტერესდი ამ მექანიკურად წავედი გისმენთ 2000 წლის წინ თო და თუმცა 2000 წლის წინ იყო ხელოვნება თერაპია იყო სხვა არაფერი ხო და ნუ დავიწყეთ დაახლოებით მაგ პერიოდში მაშინ მოგეხსენებათ არსებობდა ბავშთა სახლები ხო და იყო ესეთი გერმანული გარკვეული რაღაცა ორგანიზაცია ვინც ამ სახლებში მუშაობდა და მათი ვიზიონი იყო რომ ხელოვნების საშუალებით მიეტანათ ასე ვთქვათ ბჭყალებში პური არა მხოლოდ პური ჩვენი რაღაც სასულიერი საზრდო და ნუ ის ხალხი აგროვებდნენ ახალგაზრდებს ვისაც დაუშვათ შეეძლო ბავშვებთან მუშაობა თან მოგეხსენებათ იქ ხა შედარებით რთული ბავშვები იყვნენ და რაღაცნაირად აი იქიდან ერთად მოხვდით პირველ თუ გახსოვთ ესეთი სახლი ო მომავლის სახლი იქ გავაკეთეთ კაბინეტი და დაგვითმეს რომ საშინელ მდგომარეობაში ხარ ერთი ოთახი მოგცეს იქ ბავშვებთან ერთად მოხატოთ და ის იყო ხელოვნების კაბინეტი და აი იმ დროიდან მოყოლებული ძალიან ბევრ სახლებში გვივლია და თან იცით რა ხა ეს პირდაღებული თემაა ეს ხელოვნების თერაპია ახლა თან ცოტა მოდაში შემოვიდა რაღაც
Mainz მევფიქრობ თავარი არის თუკი თერაპიაზე იქნება ლაპარაკი და ჩვენი უფრო ჩვენი თემა იყო სოციალური ხელოვნება, ანუ ხელოვნება სოციუმში და სწორედ ეს არის ის გამაჯანსახებელი, რაც შეიძლება რომ ჩვენ წესე წარმოგვედგინა არამხოლოდ კაბინეტში შეხვიდე და დაუშვით რაღაც. Არამედ გახვიდე მაგალითად ჩვენ უამრავ რეგიონებში ყოფილვართ ჩვენი ჯგუფი, ასე ვთქვათ, მეგობრების, ხატრების და გვიმუშავია სხვადასხვა ასაკობრივ ჯგუფებთან, სხვადასხვა ასე ვთქვათ, სხვადასხვა შეფერხებისა და განვითარების ბავშვებთან ან მოზარდებთან, რთულ მოზარდებთან ყოფილვართ და ასევე ზრდასრულ ადამიანებთან. აი, ძალიან დიდი ხანი ვატარებდით მთელი ერთი წელი 2008 წლის შემდეგ, თუ გახსოვთ ეს ბუფერული ზონები რომ გაჩნდა. სამთავისი ქვემოჭალა, ფონი ისა ზემოთ რო იყო ფონიჭალა, კი რა არ მახსოვს ახლა ერთ სოფელს. მოკლედ იქ მოძრაობდით უცხოელ სპეციალისტებთან ერთად და სკოლებში ამ პოსტტრავმული სინდრომის მქონე ბავშვებთან ვაკეთებდით მთელი წელი და ჰქონდა არაჩვეულებრივი შედეგი, იმდენად რომ ჩვენც გვიკვირდა რომ ხელოვნებას თულმე და შედეგი შეეულია რა. იქ აი რატო დაიწყეს? იქ ჰქონდა ასევე ყავდა რეჟისორი, რომელიც აკეთებდა დრამატერაპიას, გავდნენ სკეჩებს, რაღაც სხვადასხვა ტექსტებზე, ან სხვადასხვა პატარა პიესებზე, ან თვითონვე ათამაშებდნენ და იყო ასევე არაჩვეულებრივი შედეგები რა, აი სოფლის სკოლის ბავშვებთან რა. Ну, ესე იგი, პრაქტიკულად ამ ხელოვნების დაკავებას მიეცა, მე როგორც წარმოვიდგინე თქვენი საუბრიდან, მიეცა მეცნიერული ფორმა, რომ ეს არ იყოს უბრალოდ ხატვის წრე. ეს არ იყოს უბრალოდ თქვა ძერწვის წრე, როგორც ჩვენ გვახსოვს, ხო? არამედ კიდევ ხდება ბავშვებზე დაკვირვება, უყურებენ. არსებობს სპეციალური სავარჯიშოები, მეცაც გეტყვით. ხა ბევრი მე თვითონ მაქვს, ხა მე რაღაც პრინციპები ვიცი. მე რა შემიძლია რომ ამ პრინციპებიდან ამოსვლით რაღაც სავარჯიშო განვავითარო და უშვით პასტელში, აკვარელში. ისედაც არსებობს უკვე აპრობირებული, რომელითაც ძალიან ბევრი უცხოელი კოლეგა მუშაობს და ძალიან ეფექტურია. აი მაგარ ძალიან მარტივს გეტყვით ერთს. დაუშვათ 5 წლიანი ბავშვების, 6 წლიანი ბავშვების ჯგუფში. ჯგუფური თერაპიის, ანუ პრობლემა პირველად რაშია? ბავშვი რომ მოდის, თუ მასთან არის თერაპიულად სამუშაო, ყველა ბავშვი უნდა მოიყვანო პირველ რიგში თავის თავში. მისი, ასე ვთქვათ, თვითობის ცენტრი ზის აქ. გააზრების ცენტრი ზის აქ. თუ იწყებ შენ პირველად რომ წრეს აკეთებინე, ძალიან ბევრი ბავშვი ეს წრეს საერთოდ ვერ აკეთებს და ცენტრზე საერთოდ ლაპარაკია რომ მე წერტილი დაგისვას. ეს ძალიან საინტერესო საკითხია. თქვენთვის დასკვნის საფუძველზე ძალიან რთული რამეა. აკეთებინებ, მიდის წრეზე, ოღონდ ეს წრე ერთხელ კი არა, ესე ინტელექტუალური არ უნდა იყოს. ყველაფერი უნდა შიგრი დამოდიოდეს. ამას იძლევა ეს დინამიკა და უშ 10, 15, 20 და 20 და აბას მომიძებნე ხა ცენტრი და საცვავს ამ ცენტრს. ძალიან საინტერესოა. აქედან გამომდინარე შენ კრებ უკვე თერაპევტი და უშვით გარკვეული ინფორმაციას ამ და ამ ბავშვის შესახებ და იმას აწყებინებ სხვადასხვა სავარჯიშოს და უშვით იწყება წერტილიდან. წერტილი დიდდება, გადაიქცევა ბურთად, ბურთს გამოებმება თავი, კუდი გაჩნდება პატარა ზღარბი. და თან ეს ყველაფერი წარმოიდგინეთ რაღაც თითქოს რაღაც შინაგანი ნარატივში შეკავს ეს ბავშვი. თან თავისუფალია ის. და თან პროცესია. თან ფენომენი იბადება. არა ის რომ დაუშვათ მე უთხრა რომ აი კონტურში მოუხაზო და ეხა ზღარს გადახატავთ. აქ დამთავრებულია ყველაფერი. არამედ ის ნაბიჯ-ნაბიჯ წერტილი წრეს შეუ ყოველას შეუძლია ეგაცული. ბუდიში, აი ეს ჩვენ ახლა რაღაც მასალას ვნახავთ სიუჟეტს, რომელიც თქვენს მუშაობას ეხება. მანამდე უბრალოდ მინდა მოვასწროთ ერთი თემა. დასრულებთან როგორ ხდება მაგალითად? აი ყველას დიდი პრობლემა აი ბავშვებში გავიგე რომ საკუთარ თავის გააჩნია, მაშინ ესე დავსვათ საკითხი. გააჩნია ზრდასრულის პრობლემა. ჩავთვალოთ მაგალითად აი გავათვისნობიერო რომ არ თერაპია მჭირდება. ხო, მაგრამ ხო თქვენ მაგას წინ უნდა უსწრებდეთ რაღაც პრობლემა, რატო გჭირდება? აა, რატო გჭირდება? იმიტომ რომ თქვენ თქვით და ამასაც მინდა შევეხოთ, რომ რაღაც პრობლემაზე კონკრეტული თერაპიის კურსია. აი თქვენ ახსენეთ თი ხაზე რაღაც პრობლემაზე, კი ბატონო. ხო, აი თქვენ. Ну, რაღაც აი ჩვენ მაგალითად უძილობა. ოჰო, კარგი. ვარ კანდიდატი. უძილობა რთულია. კი, შესაძლებელია უძილობაზე ვიმუშაოთ. ეს მე მგონი ჭედურობის სამბავია. ხო, მხოლოდ მხოლოდ ხელოვნება ანუ ამ პრობლემას სასურველია რომ დაუშვათ პარალელურად იმუშაოთ არა ფსიქოტროპულ დაუშვათ არა ფსიქიატრთან ამ პარალელურად წავიყვანოს გადაცემა. ჰომეოპათიურ შვენიერი თერაპია ესეც. ტელეთერაპია. არა, მე გეტყვით მაშინ ჩემი პრაქტიკა. აბა მითხარით, უფრო თვალსაჩინო რო იყოს. დაუშვათ მოვიდა ადამიანი
სიტყვაზე ორმოცი წლის ასაკის ქალბატონი დაუშვათ, რომელიც მუშაობს რაღაცა ესეთ ძალიან მეთოდურ საქმეზე, რაღაც ოფისში, მუდმივად აქ კომპიუტერთან. ოფის მენეჯერი. ხო, ან რაღაც შემსრულებელი და სულ ქაღალდება. მთელი ცხოვრება მოკლედ ამას აკეთებს. ძალიან საინტერესოა. და რომ ხედავთ ესეთ ადამიანს, აი გაოცდებით რა, ოღონდ უკვე უნდა იცოდეთ, ამ ცოდნით უნდა შეიარაღებული იყოთ, რომ ერთ შენიშნოთ ეს ყველა. ამ ადამიანს რო უყურებთ, შემოდის ძალიან გამომშრალი, უმეტეს შემთხვევაში ესეთი ხმელი, შეიძლება ხამ სუკანიც იყოს, მაგრამ შინაგანად გამომშრალი იქნება ყოველთვის. და რაღაცნაირი შინაგანი ძრაობის მომენტი აქვს, თითქოს შინაგანად გამყარებული, რაღაცნაირად თითქოს ქანდაკებად არის რა ეს ადამიანი ქცეული. აი ხელებზე ცეთყობა, ფუნჯის დაჭერის იმაზე, ანუ შინაგანი ის რაღაცა სინოტიოვე აკლია. აკლია, ხო, ციხისტეა ეს. ანუ მე აქედან აი ძალიან მარტო დაიმსგავსა ეს ადამიანი, თქვათ შეკურას. ხო, გამომშრალი შეკურას. ხო, რაღაცნაირად თაბახი, თაბახის შეკურა. ზუსტად, გამომშრალი შინაგანად ადამიანი. ეხა აქ არის ძალიან მარტივი ხო ამ ფენომენს რო განიცდი, მე ის რაღაცებს გიყვება ხო, ასევე ხო ეხა დგება ორი, ამას ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს და თერაპევტსა და პაციენტს შორის გარკვეულ ურთიერთობას. ის რო ყვება, იქიდან კიდე უფრო რწმუნდები რაღაც რაღაცებში და რა, ვიწყებ იმას, რომ მასში შევიტანო რაღაც სითხის მეტი ელემენტი, ხო, როგორ? ამისთვის არსებობს ძალიან დიდი პალიტრა, ხო? ჩემი საშუალებები და იარაღები ძალიან ბევრია, დაწყებული თიხიდან, აკვარელი, ზეთი, ზეთის პასტელი, ქვა, მოგეხსენებათ, ან შეიძლება ის ლითონიც კი, ვის რა ჭირდება. ხო, ვის რა. აი ამ ადამიანთან დავიწყეთ მაგალითად სველ ქაღალდზე, ესეთი გახსნილი, აი წარმოიდგინეთ ესეთი სითხესავით გახსნილი წვენებივით, სხვადასხვა ლამაზი ფერები. რო დაადებს ეს ფერები, ესე აკვარელია, აკვარელი კი, ოღონ თხევა და ფახსნი. თან სველია ეს ფურცელი დანაული, ეს იღრება, ეს აკვარელები ერთმანეთში იღრება და მის თვალწინ ამ თეთრ ფურცელზე ხდება რაღაც საოცრება, რა წითელი როგორ შედის ყვითელში, მთელი ალქიმიები ხდება. ის აი იმ სიმშრალეზე, აი სწორედ ეს სავარჯიშოები ძალიან მნიშვნელოვანია, ოღონდ რა თქმა უნდა, ხა ეს ერთი მხოლოდ ეს არის. ხო, ხადი, ეს არის ერთ-ერთი. ეს შეიძლება შიგადაში ჩავანაცვლოთ და გავაკეთოთ ფორმის სავარჯიშოები. ჩვენ ცოტა დრო დაგვჭირდა და აი ძალიან მოკლედ თუ შეიძლება, არის ესეთი კატეგორია, რომელსაც დაგვიანებულია მოსვლა. არა, არას დიდავიაციაში დაბრუნება, არას. მე მინახია გერმანიაში პრაქტიკებს რო გავდიოდი სხვადასხვა ცნობილ ხელოვნების თერაპევტებთან, იქ მაგალითად 80 წლის ქალები მინახია, რომლებიც არაჩვეულებრივ აღწევს აკეთებენ. და ძალიან ბედნიერები ვართ. ძალიან დიდი მადლობა გოგა, სამწუხაროდ შეზღუდულები ვარ დროში და ძალიან საინტერესო იყო. როგორც საუბარი, თვითონ იმ სამყაროს აღმოჩენა ყოველ და მე არ გეკითხები ახლა პროფესიული სეგმენტით ჩემი და ბასას შეფასებას სიმშრალე და სიხისტეზე, იმიტომ რომ რაღაცა ისე ციტყვი, რომ შეიძლება მაყურებლისთვის არ იყოს ის, ამიტომ დელიკატურად ვითესები. სიუჟეტის დროს ვკითხობ თუ გიწევთ. ახლა ნახოთ ზირფასო ტელემაყურებლებო ჩვენი სიუჟეტი, რომელიც ზუსტად ამ თემას ეხება და რომელიცაც გემშვიდობებით ნახეთ და გაეცანით ხელოვნებით თერაპიის კიდევ სპეციფიურ ნიუანსებს. არტ-თერაპია, ანუ ხელოვნებითი თერაპია დღეს მკურნალობის ერთ-ერთი პოპულარული მეთოდია. ხატვა, ძერწვა, მუსიკა, ფილმების ყურება გვაძლევს საშუალებას გავთიშოთ გონება და ემოციები რაიმე შემოქმედებით დავუთმოთ. ნუნუ დუჩიძე ერთ-ერთი პირველია, ვინც საქართველოში ხელოვნებითი თერაპია დაიწყო. ფიქრობს, რომ მსგავსი მკურნალობის მეთოდი საკმაოდ კარგად დაისახება მუტიზმისა და აუტიზმის სპექტრის მქონე ბავშვებზე, სიმსივნით დაავადებულ ადამიანებზე, რადგან მათი დაავადების სიმძიმიდან გამომდინარე ემოციური ფონი ყველაზე მძაფრია. პრობლემები აქვს ამ ბავშვს. მას ჭირდება სწორედაც ემოციური და ნებელობითი უნარების განვითარება და ეს ხელოვნების თერაპია ზუსტად წამალია თამაშის სივრცეში. ჩვენ თამაშობთ ქვიშაში იქნება თუ ბურთის თამაში იქნება, რომ ჯერადობა, ეხლა მე, ეხლა შენ, ხო, რიგითობა,
გამეორება, ხატვა, ზღაპრის თანმიმდევრობის მიყოლება, შინაარსების განვითარება. ელენე 11 წლისაა. დავალება თავისუფალი თემა მიიღო. ჯერ ცხენი გამოძერწა და შემდეგ ამ ცხენის ფურცელზე გადატანა დაიწყო. ხატვისას მნიშვნელოვანი არა შედეგი, არამედ პროცესია, რომელ ფერებს მიანიჭებს ავტორი უპირატესობას, როგორ აღიქვამს სივრცეს, როგორ ხაზებს გაავლებს, როგორია მისი ემოციები და ფიქრები ნახატის შესრულებისას. ეს თავისუფალი ნამუშევარი იყო, ეს შეეთავაზა უკვე ფონი და ამაში უკვე ჩანს, რომ ძალიან დანაწევრებულია. ფონი არის დაუხატავი, სახლის ზემოთ, ცალობითი ბალახი. ამიტომ შევთავაზე, რომ ფონზე დაეხატა, ის საგაზაფხულო განწყობილება დაეხატა, აქაც ისეთი დანაწევრებულობა და ცოტა ისეთი გაზაფხულებით აყვავილებული ხეები არ არის. ანუ ეს უკვე სახასიათოა ამ ადამიანისთვის. ძალიან მოწესრიგებულობა, ძალიან დეტალიზაცია. არტ თერაპია განტვირთვის ერთ-ერთი საუკეთესო საშუალებაა. ადამიანის შინაგანი თვისებები და ემოციები ხელოვნებით თერაპიაში მარტივად ვლინდება. ადვილი შესამჩნევია პიროვნების განწყობა და ხასიათიც. ინტერესის დასაკმაყოფილებლად თავისუფალი ნახატი მეც შევასრულებ და სახასიათო თვისებებიც მარტივად გამოვლინდა. თავისუფალი ემოციური, ადვილად ფეთქებადი პიროვნება, რომელიც ემოციებს თვალებით გამოხატავს, თუმცა ბევრი საუბარი არ სურს. შასე დაბრუნდით აი ამ სიუჟეტის ნახვის მერმე ჩემო ბასაბატონო. Ну მე ვფიქრობ რომ ძალიან კმაყოფილი ვარ დღევანდელი ასე თქვა საკუთარი ხელოვნებათ თერაპიით. ძალიან საინტერესო იყო პირველი თემაც და მეორეც. მე მგონი მაყურებელიც კმაყოფილი დარჩა, იმიტომ რომ საინტერესოდ მიმოვიხილეთ რა არის სტანდარტი და სილამაზე, ექვემდებარება თუ არა სილამაზე სტანდარტს. Ну, როგორც გაირკვა ჩვენი წვლილიდან გამომდინარე, სილამაზე და სტანდარტი ძალიან ჰარმონიულად ექვემდებარება. ამას და მადლობა მინდა გითხრა, იმიტომ რომ ძალიან კარგი პარტნიორი აღმოჩნდი. ჩვენ ვაგრძელებთ ასე ვთქვათ ურთიერთობას ჩვენს ეთერთან და კაცების დროსთან, ნახვამდის და მომავალ შეხვედრამდე. ნახვამდის, მომავალ შეხვედრამდე.